სამეფო უბნის თეატრმა პოეზიის საღამოს უმასპინძლა. გიორგი ყორღანაშვილის დასახმარებლად ღონისძიება ქართულ სტუდენტთა მსოფლიო გაერთიანებამ მოაწყო. საღამოში მონაწილეობა სამი თაობის პოეტებმა მიიღეს. საკუთარი შემოქმედება სტუმრებს ჯანსუღ ჩარკვიანმა, ვახტანგ ჯავახაძემ, ბესიკ ხარანაულმა, ლიას ტურუამ, ეთერ თათარაიძემ და ახალგაზრდა პოეტებმა წარუდგინეს. ღონისძიება მუსიკალურად დავით ევგენიძემ გააფორმა. შემოსული თანხა გიორგი ყორღანაშვილის ანგარიშზე გადაირიცხება. ესეთი და ამასთანავე ახალი თაობის. ადრე ჩემ დროს, ჩემს თაობას მიიწევდნენ ხოლმე სკოლებში, საბავშვო ბაღებში, ნუ რა ვიცი, ჩვენი ცხოვრება, საღამოები გვქონდა ქარხნებში, ფაბრიკებში. ეს ერთი 9 წელია მაინც რაც შეწყდა საერთოდ. თითქო უარყვეს ქართული მწერლობა, ეს არის რაღაც საშინელება. აი დღეს პოეზიის საღამო იქნება და მე და ჩემი თაობის ხალხი ვართ მოწვეული, რამდენიმე კაცია ეს. დღეს ისეთი დღეა, სადაც ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი წყვეტს ჩვენ აქ ყოფნას, ჩემს პირადად, ის რომ და შევხვდე ძალიან ახალგაზრდებს და მოვისმინო მათი გულის ფიქრები და ის რომ ძალიან ახალგაზრდა და ძალიან საინტერესო ბავშვს უნდა ამით გაეწიოს თუ შეიძლება ძალიან მიზერული, მაგრამ ძალიან გულიანი დახმარება. ეს იქნება საქველმოქმედო საღამო და გადაეგზავნება შემოსული თანხა გიორგი ყორღანაშვილის ფონდს, რათა კიდევ ერთხელ გავერთიანდეთ ამ კეთილი საქმის გარშემო.